სხვადასხვანაირია რა, შეიძლება ჯავშანგამტანიც იყოს ამისი. ამ შემთხვევაში ვიშლით ჩვეულებრივ კლასიკურ ვაზნას, ესეც. მოდი ვილაპარაკოთ თვითონ იარაღზე. იარაღი არის პატარა, მაგრამ მძიმე რა. 2 კილო და რამდენიაო? 700. ო, რამის 3 კილოა რა, 2 კილო და 700-ია. ოპტიკის გარეშე არის ახლა. მერე ახლა თან ამას ვიღაცა ძალიან რაღაცა ფუტურისტული ოპტიკა უყენია, რომ შეხედო გული გაგისკდება რაღაცა, რო არ იქა და რაღაცა შეხედეთ რა. აი ესეთი რაღაცაა. ოპტიკა ესეთი საკმაოდ ძვირი ღირს და მეპატრონეს ესე იგი იარაღი უყვარს რახან ეგეთი რამე უყენია. უყენია კიდე ლაზერი, მწვანე აი გაანათე. ჩანს ნეტა, აი აქ. მოკლედ ლაზერი აქვს. ფეხები უყენია, ეს ყველაფერი იარაღს ამძიმებს. და ვინც ტყეში დადიხარ და რაღაცეებზე სალაშქროდ ესეთი იარაღი წონა აქვს რა დიდი რა. მე ვფიქრობ, რომ ესეთი კალიბრისთვის ესეთი გაუმართლებელი წონა არ არის კაი, იმიტომ რომ კი თუ სახლში.